Avrunit pirdapir etershi davs avrot coronavirusis pandemiaze, romelic sakartvelos tsalemtsime formebs igebs bolo dgeebshi. Titkmis qovoldgurat 9-10-amde akhali infitsirebulis gamovlena xteba da izdeba gardatsvalebis machvenebeli dges pandemis daqebis momentidan sakartvelshi. Recordulat bevri 11 gardatsvlili dafiksirda ra aris amis mizezi is rom khelisupleba ber umklavdeba am talgas da jandatsvis sistema ar aris mzad rom moemzados mouaros patsienteps tu es aris ubralot gardaovali obyekturi realoba romelsats veravin ver moereoda sva gvarad ver gaumklavdeboda amaze visaurebt gvandal gaatsemashi chveni stumari aris Sergo Chikhladze strategia aghmashenebis ert-erti lideri aseve vtsilobt rom chagvartos Batumidan Vakhtang Kaloiani romelis aris zalyan kvalifitsiuri am sakitkhebshi da saintereso informatsiis matarebeli ubralot ar vitsi ramdenad gamoguiva es chartva ragats problema aks mis skype-s da moklet tu shevzelis batoni Vakhtangi chagvartoba tu arda baton Sergostan ertat visaubrebt am temebze madloba batno Sergo gaatsemashi Da, modit visaubrot imaze, ras tam gvaqs dges sakme, kho? Ertis mkhriv, rodesats aseti akhali talga iqeba, aseti mishnolovani da ase gaizarda bolo 10 dges manzilze gansakutrebit. Akhali infitsirebulebis raodenoba, nu tsnelia moedao khelisuflo sarto tsnelia aset situatsiashi koronavirusis pandemiis dros. Nu, ეს არის ძალიან ძიმე უცნაური დაავადება, რომელიც არ იცი როგორ და როდის რანაირად შემოგივლის. Თქვენ რა განცდა გაქვთ? Ჩვენ დავხვდით მომზადებულები, თუ რატო არის მატება და რატო არის ამხელა სიკვდილიანობა? Პირველ რიგში მზად ნამდვილად ვერ დავხვდით სამწუხაროდ და ამას ჩვენ თვეების წინ ვამბობდით და ვაფრთხილებდით ხელისუფლებას, რომ მზადყოფნა ყოფილიყო მაქსიმალური. Დაწყებული მარტ აპრილიდან აი გემახსოვრებათ იგივე სტრატეგია აღმაშენებელში ჩვენ ჯერ იყო ტესტებზე თქვენ ტესტების თემაზე და წარმოიდგინეთ ნინო მარტში რასაც საუბრობდით დღესაც აქტუალურია დღესაც გაუმართავი ანუ ყველაზე მეტად რა არის გაუმართავი დიაგნოსტიკა გამოვლენა ტესტირება ისევე ხო დღეს აი ოქტომბრის მეორე ნახევარია უკვე ხო იგივე საუბრობდით მარტში აპრილში გავიდა 6 თვე ისევ იმ წერტილზევით გავართ ისევ არაფერი მომხდარა 700-მდე ტესტია უკვე ქვეყანაში ჩატარებული ტესტირება იმდენად აღარ არის თითქოს არ არის პრობლემა ნამდვილად პრობლემა კეთვით ახალ ხო ტარდება ხო ტესტირება მეტნაკლებად ნამდვილად მეტნაკლებად ტარდება იმიტომ არის რომ ტესტირების მექანიზმი ალგორითმია მორღვეული ვის ტესტავენ სატესტავენ როგორ ტესტავენ ხარისხი როგორია ამაზე ძალიან ბევრი კითხვებია ვის პასუხს ვის აძლევენ რიგები არის ამის გამო თქვენ თვლით რომ ხდება ვირუსის გავრცელება იმაზე მეტად ვიდრე შეიძლება ყოფილიყო ფაქტორებს მაგრამ ერთ-ერთი ესეც არის აი მიყვეთ თუ გნებავთ ხომ ერთ-ერთი ესეც არის რომ მოშლილია მთლიანად ამ ტესტირების მექანიზმი და ამას ადასტურებს ახლა ერთი რო ჩვენ შევედავთ ამას და ვაფრთხილებდით თავრობას მაგრამ მეორეს ხო თვითონ ხო აი დაავადებათა კონტროლის ცენტრი თვითონ უგზავნის ლაბორატორიებს ხო აი რამდენიმე ტესტის წერილს სადაც ეუბნება რომ 4-5 დღე მოაგვიანებთ პასუხებს არასტორ პასუხებს ნუ იძლევით და ასე შემდეგ ხო რომ ზოგსაც არ გაუკეთებია ტესტი და მიუვიდა პასუხი რომ ქონდა დადებული კი ანუ ვიღაცა დაფიქსირდა რომ რიგში მეოცე იდგა ვეღარ და წავიდა და იმას უბრალოდ მიაწერეს რომ აბსოლუტური ქაოსია ხო და აი ეს არის აბსოლუტური ქაოსი ამას რატო ამბობთ ჩვენ მარტში ხა ამას არ ჭირდება იმიტომ რომ არის რაღაცა საკითხები და შენ რომ თავრობა ხარ წინასწარ რაღაცები უნდა განჭვრიტო და არა მერე როდესაც რაღაცა მოხდება და რეტროსპექტიულად დაიწყებ ანალიზს რომ ასე უნდა გაკეთებულიყო ზუსტად ამიტომ ურჩევდით მარტში რომ დავქსელოთ მთელი საქართველო ამ სადიაგნოსტიკო პუნქტები. დიაგნოსტიკა ასეთი მნიშვნელოვანია. კი, დიაგნოსტიკა, იმიტომ რომ შეხედათ, ნო ორი რაღაცა არის ინფექციის საკონტროლოდ. ხო, ჩვენ არ გვაქვს ვაქცინა, არ გვაქვს სპეციალური წამალი. ორი რაღაცა. ერთი არის დროული გამოვლენა, იზოლირება ადამიანების და მეორე ვიღაც სახში იზოლირება, ვიღაც საავადმყოფოში, რომ მას დახვდეს. ნახეთ, რა პრობლემა გამოიკვეთა ძალიან ეს კაფიოთ გარდაიცვალა გუშინ 41 წლის ქალი რომელიც იწვა კოვიდ სასტუმროში ეს კოვიდ სასტუმრო საერთოდ რა გაგებაა თავიდან ვერ ვიგებდი მაგრამ ეხა მითუმეტეს გაუგებარია კი ბატონო ანუ ამბობდნენ რომ მე მახსოვს როდესაც ამაზე დავსვიკითხვა ამბობდნენ რომ იქ ექიმი მაინც რაღაცა ტიპის მეთვალყურეობას უწევს ახლა გაირკვა რომ ეს ადამიანი თავს გდნობდა ცუდად მან თქვა კიდევაც ამის შესახებ ექიმმაც იცოდა და ყველა მიცოდა, მაგრამ არ მიაქციეს ყურადღება და ამისგან გარდაიცვალა ადამიანი და ვიცით ჩვენ რომ იმის საშუალება არსებობს რომ
სისხლის გათხევა დება მოხდეს ხომ თრომბოემბოლია არ განვითარდეს და საკმაოდ სწრაფად ვითარდება ამ შემთხვევაში ეს ალბათობა რომ არსებობს ამიტომ კურნალობენ კორონა პაციენტებს რაღაც ნემსებს უკეთება სპეციალუს რომ თრომბოემბოლია არ განვითარდეს ანუ რისი თქმა მინდა დღეს უფრო დიდი პრობლემა რომ ვისაც აქვს რაღაცა ტიპის სიმპტომი, ვინც აქვს რო ცუდად ვარ, იმათ მიხედონ, ასე არ არის. კი ბატონო, აი მაგას მე რაოდენობა, ვინაიდან ბევრი უსიმპტომოა, ბევრი შეიძლება ისე გადაიტანოს, რომ ვერც გავიგოთ, რა თქმა უნდა, საშიშია რომ ის გამავრცელებელი არ იყოს, მაგრამ დღეს როგორც ჩანს უკვე იქვართ, რომ მნიშვნელოვანია, ვინც ძიმე მდგომარეობაში ისინი გადავარჩინოთ. არ არის ასე. კი, ესეა და აი ზუსტად მარკეტკენ მივდიოდი ნინო რომ ერთი რო ეს ტესტირება რო მოშლილია მეორე ის რო აი რიცხვებსაც რო გადავხედოთ როგორ შეიძლება 50 შემთხვევა რო გაქვთ და 30 10000 ტესტს აკეთებდე ქვეყანაში და 800 და 900 შემთხვევა რო როცა გაქვს 3000 და 4000 ანუ სამჯერ ნაკლებზე და ორჯერ ნაკლებს აკეთებდე ხო აქედან გამომდინარე ესეც ძალიან ასე ვთქვათ მოშლილია და არანაირ კონტროლს არ ექვემდებარება ხომ ეს კარგით ცალკე თემა ეხლა მეორე თქვენ დასვით კითხვა სიკვდილიანობასთან დაკავშირებით და სიკვდილიანობა რა თქმა უნდა გაიზრდება, როდესაც გვაქვს ასეთი ბევრი შემთხვევები, ხო? რაც მეტი შემთხვევა გვაქვს, სამწუხაროდ სიკვდილიანობა მეტი ხდება, მაგრამ არის ინდივიდუალური შემთხვევა, დღეს არის ჩვენთან 6900 შემთხვევა, ხო? დაახლოებით 6800. არა, სხვა რამეს ვამბობ, ნინო, სხვა რამეს ვამბობ, რომ როდესაც ახლა 20 და არის შემთხვევა, ისე საიდანაც როგორც თვითონ ამბობდნენ, ხოლმე 80% შეიძლება საერთოდ უსიმპტომო იყოს. მაგრამ როდესაც გვაქვს 20-30 შემთხვევა სიკვდილიანობა ნაკლები გექნება, როდესაც გვაქვს 800-900 შემთხვევა სიკვდილიანობა მოიმატებს, მაგრამ აქ არის ლაპარაკი ისეთ სიკვდილიანობაზე, როგორც თქვენ თქვით, რომ შეიძლება აი ეს ადამიანი გადაერჩინათ 50 ადამიანი 100%-იანი გადარჩენა არ გარდაცვლილიყო. ეს შემზარავი შემთხვევა ნამდვილად, იმიტომ რომ მისთვის რომ ყურადღება მიექცია თავს რომ შეუძლოთ გრძნობდა და შესაბამისი პრეპარატი გაეკეთებინა. ეს არის პირველი შემთხვევა, ხომ რამდენიმე დღის წინ იყო მეორე შემთხვევა, ასევე ახალგაზრდა საკმაოდ ასაკის ხალბატონი 57 წლის, ასევე პოლიციასტუმროში თანდები დაავადებები არის და წნევა თურმე არის თანდები დაავადებები. თანდები დაავადებდება თუ არის მით უმეტეს არ უნდა გაისტუმრო კოვიდ სასტუმროში, ხო? ის ხალბატონი იყო 57 წლის, ჩაითვალა რომ მდგომარეობა ნორმალურია, თუმცა ორმხრივი პნევმონია დაუდგინეს, კოვიდი დაუდგინეს. და ეს არ არის თანდები დაავადება. თან შაქრიანი დიაბეტი ხონდა. პნევმონია ხო არ არის თანდები დაავადება, ეს არის კოვიდის შედეგი. კი, კი და თანდები უქონდა უბრალოდ შაქრიანი დიაბეტი, მაგრამ ესეთი პაციენტი არ უნდა გაისტუმრო კოვიდ სასტუმროში. ანუ ჩვენ უკვე რამდენიმე შემთხვევა მინიმუმ გვაქვს. ანუ ადგილები არ არის როგორც ჩანს. საიდანაც ჩვენ შეიძლება ვივარაუდოთ, რომ კვდებიან ის ადამიანები, ვისი გადარჩენა შეიძლება და ანუ გვაქვს ჩვენ სერიოზული პრობლემა. სერიოზული პრობლემა გვაქვს, იმიტომ რომ ობიექტურად ციკლიანობა არ არის იმდენად საშიში. ახლა მე დღეს Facebook-ზე დავწერე, ბევრმა გაიგო სხვადასხვანაირად. მაგალითად, შვედეთში დღეის მდგომარეობით არის 74000 დაინფიცირებული. დღეის მდგომარეობით, აი ამ მომენტში დასაწყისთან კი არა. თუმცა ახალ შემთხვევების გამოვლენის შეიძლება ჩვენზე ნაკლები შემთხვევა აქვს თუ გადავთვლით 100000 მოსახლეზე. არა, მე რას ვამბობ, აი რაოდენობრივად დღეს მდგომარეობით COVID-19 დაავადებული ჭირს ასე ვთქვათ, COVID-19-ს 74000 ადამიანს. შემდეგ დავთვალე რამდენი ადამიანი გარდაიცვალა ოქტომბერში მთლიანად 28. როცა ჩვენთან დღეს არის 6900 დაინფიცირებული, აი დღეის მდგომარეობით ნუ უკვე განკურნებულებს არ გულისხმობ და 79 ადამიანი გარდაიცვალა ზუსტად მახლოს. ბოლო 15 დღეში, არა, ოქტომბრის პირველიდან 15-ის ჩათვლით, ხო? ანუ აი ამას გულისხმობ, ანუ არ არის ჩვენთან იმხარავდნენ რომ აიყოს ამდენი გარდაცვლილი. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და რა უნდა ეს და ეს არის პრობლემა რომ ისეთი ავადმყოფები, ისეთი პაციენტები გვეყოფება რომელიც არ უნდა დაიყოს, რომელსაც ან საავადმყოფოში რატო არ მოვათავსეთ, ადგილები არა გვაქვს, თუ ადგილი გვაქვს და არ მოვათავსეთ, კიდე უფრო უარესი, ანუ გულგრილობასთან გვაქვს ადგილი. და რატო არ კოვიდ სასტუმროში თუ იქ არაფერს არ უკეთებენ? და ესე იგი წარმოგიდგენიათ, ნო კოვიდ სასტუმროში ადამიანს გარდაცვლილს ნახულობენ, ესე იგი არც მიხედეს, არც რაღაცა ვიდეო თვალი მაინც დააყენონ რომ შეხედონ და როგორ არის ეს ადამიანი ამ ეგრეთ წოდებულ კოვიდ სასტუმროში? რას ქვია კოვიდ სასტუმრო და კოვიდ სასტუმრო კლინიკა თუ არ მივხედავთ, ხო? მაგას ჯობია სახში გაუშვოთ, ოჯახის წევრი შეხედავს მაინც რომ როგორ არის და იქნება დროზე გამოიძახოს დახმარება, ხომ? 112 არ ფუნქციონირებს, საათობით ელოდება ადამიანს. სასტრაფო საათობით არ მიდის და საოცრებებს ლაპარაკობს ეს ხალბატონი მინისტრი რომ 4-6 საათი თუ არ მივა რა მოხთაო, ესო გადაუდებელი დახმარება არ არის გადაუდებელი. ახლა ამას რომ ადამიანი და ჯანდაც
ministri, tu s-a bar ratuari, gada udebeli, dahmare bar ratuari, s-a strapuro, eu s-a dat, tu armova, arauša, soeha, e soara, n-ai problema s arkmniso. Ai s-a dat de mivedicum, amadam janep, zertiro, art gegmaus, art strategia, aus, rasak eteben, rasem tuvaze rogoria gireben, asem tuvaze rogoria gireben. Ho, ca s-o tramdenime, tu ești un magas, mă uco, tu ai gamusaval, guithar, tu ești un magas, mă uco, tu ești un magas, mă uco, am situația și gamusavali, erti, ishram, sam tuharot, bevridru, dai carga, drosukan, vei garda abrunet, anu, is, racun, da, gakete bulicot, in, eu stui și argaket, da, ho? Ai, supleba, ho, gamuat, ha, da, șeski, doar muzdarua milioni, ani, sa, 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 Arvici, tu martla sa și gamovica, te-ai bit coela, da, setu, da, argaval, sahli, da, rați. Ima gamovica, da, argaval, tic, mai se are munga, amunza, da, bel, infrastructura, da, cu tebe, igi, da, am bau, iar ce, mogute, sa usam, gamovica, tu, ce, n-am vas, ura, uci, da, ce, mogute, ce, am dat, ce, sa zlobo, iz gazda, sier, ari. Ce, am dat, ce, sa zlobo, iz gazda, romet, manam, de unde am muhtari, da, ce, n-am vas, guard, smune, da, hel, suplabar, ce, mogem zadet, da, imitom, gada, vit, ane, da, imitom, sami, tu, e, ce, la peri, mogal, te, economica, argauxeni, cazgrobi, mașini, roca, casna, ce s-a zlebeli, i-o rom, ai movem zadet, dar ispis movem zadet. Od 8 octombrie, sa kateb, zdava de pe controlul centrului, s-a zlebeli. Când s-a de basrom, gușin, anu, sam, octombrie, s-a uitat pilotul, proiectul, ojahe, echimib, zgadam zadet, mi s-a ceara. Ai, da, 6 octombrie s-a tolponze, i-a trebuit să runoare, rodos, a zis, zatun da, i-a zis, chiar a luat, a zis, mete impicire, bun, rodos, a zis, vinici, si realul, bașir, am de nia, merega, ke, to, ismag, am kibat, nu, dros, ucan, vegar, da, va, brunet, ho, sam suharot, Igi vei unda găcete să lasă suam băbdit mart april. Și așa, să diagnostică simți la vreo 20 gazda, romal realul ad gamovalu no troz da izolere ba mo vaktino. Așa, riz ustra pesa tojachi se kimis institutu de chartvarom. Ii să damiane bivin su simptomoi bia, naclep simptomiane bia. Rojachi spiro bepsi iknas martuli realul ad da trei scuata șori se este tip kerzo clinici scho. Da scuata șori kerzo sector han mola pară că bat gushin cin da iți trei rom kerzo sector zgada unat ilon. Tu cat pasul simptor astor mete armușeobsta kerzo sector is ojachi se kime bida, kerzo sadas gvevo e bida, ce de gamo e gvevo. Zatari, Andro, am mai șert. Ei, ha, da, ce sa amaze, ki, zatkop naris, ma gram, amaze, mola para kebe, octombris, tot hmeci, ki, arunda i trebo, de se, mart, april, și unda gake te buli, coda, mai și coda ze guian. Da, gușin, da, mi ca și da, erterti, sunt cu at, ai kerzo clinici, si stă, uite, mitharo, gaza pulis mere, are nai training, iar gaguli au, da, și se va misa, tanu, es halchit, kibaton, zat var, ma gram, tu ar, momam zade, rogorunda, martu aseti pacienti es khoarari chveulebrivi gripi es khoarari ragatsa chveulebrivi terapiuli daavadeba rom ojakhis ekims archirdebodes da treningeba da chveulebrivi martos amasats specialuri momzadeba unda rats asevi ar gaketebula kho da autslebelia igive chven vitsit dges aravin aritsis ramdeni tvia amas da bolo 4 kvira gansakutrebit intensivurat kitkhulobs ram aragebi gvak igive testebi ramdeni gvak marakshi sakharji masala ramdeni gvak tsamlebi igi antibiotikebi Echimebi armu am zade, echimebi armu am zade, echimebi zise catastroful deficitului cu august. Maragebi logoraris, acmarici, arasa džorovbenam informația, scho, echimis damcavi sa șoalbebi, echip ireba logoraris, da, bevrat gilas viciro, deficitia, da, pridap lui Gukav și debian, sa medicină personali, eseți pactia. Romeli clinica, cu at hteba, egres o debuli covidis mimrebi, isararis, ho, carco uliararis. Sacolebi zganațele, regiunul bismihedit, ramdeni.
ამდენია, თქვა თბილისში ამდენია, მარაკში ამდენია. Ეს ჩამოთვალეს გარკვეული დაიღუპა, იმიტომ რომ არ იყო ადგილი და ზოგს ქუთაისში მიაქანებდნენ, ზოგს გორში და ამანაც გამოიწვია რამდენიმე პაციენტის სიკვდილი, იმიტომ რომ დაგვიანდა იმ ასე ვთქვათ, დახმარების მიღება. Და იგივე საწოლებს რომ ამობენ, ეს ხო არ არის უბრალოდ დასაწოლი ადგილი. Საწოლი გულისხმობს, ხა საწოლს მოკლედ ვამბობ, თორე საწოლი გულისხმობს მასთან მიმაგრებულ აპარატურას, სახარჯო მასალას და გადამზადებულ სამედიცინო პერსონალს. Თორე ხა მარტო საწოლში ხო ნუ დავაწვენთ, მაგრამ იმას თუ ყავს ჩვენ ამდენი რეანიმატოლოგი Economica, orașia ta se mete, adamianii s-ar ciușa bade blizgare și darcea. Dar mașini, rodesați mașini, ați ciușa, rodesați strategia mașinii, beși, gegma, gauțare, cazurile, bizgaxi, niște romezi, gușinți, ni la paraca, premier-ministru, roamaz, gavakete, noiembrie, atasi, da, mete, șem, tchova, rodesați, scoacta. Rodesați, ati de tut, mete, șem, tchova, condat, greși, da, cvane, cu ecana, vira, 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 cars, cu greb, da, cu la sa, scoars, cu greb, da, mașini, ceaketa, ceagmana, da, ești să zgrebi, da, da, Hacketul resursi ar găguați. Arunai. Martla Kidero, dai hureba, obiectul a trăgat businessul. Da, ne arunai. Arunai, nu am etic zararii, smartla e halal. Restaurant, halal, dilips, verda ușor. Să stau procesând dacă au șirebi chestii de bele, ai cosmi rebulic, ragat și idle bai cos halal, adgileta. Ragat a businessul, bista hurua, ai kit cu ce am avut, albe, pe ce nu uiți, sau ți le blat, nu, anu, erga ix ne bine, ragat, halal, obiecturat. Ამდენი უმუშევარი ადამიანი, რომლებიც უკვე 7 თვეა უმუშევრები არიან და აღარ აქვთ არანაირი რესურსი. Სახელმწიფო დახმარება, რაც გაიწია, იყო მხოლოდ სიმბოლური, მოდი ასე ვთქვათ, და მან ისიც ყველამ ვერ მიიღო. Რეალურად ისიც ყველამ ვერ მიიღო და მან რეალურად აფერი არ შექმნა ბაზა ამ ადამიანებისთვის, რაღაცა გარანტია, ხო? Ჩაკეტვით კიდე რომ ჩავიკეტოთ, საერთოდ კატასტროფა მოხდება. Პირდაპირ შიმშილობა შეიძლება. Უბრალოდ ჩვენ პირდაპირ გაგებით შიმშილობა შეიძლება დაიწყოს. თუმცა რომ ოფიციალურად არ ჩაკეტონ ისეთი ვითარება, რომ რაღაცები ავტომატურად ისედაც ჩაიკეტება, ხო? Რესურსი, რისი რესურსი აქვს დღეს სახელმწიფოს, რომ გააკეთოს, აი რა უნდა გააკეთოს. დღეს ვართ ისეთ კრიზისში, რომ არ ვიცი, კორონა კრიზისშიც ვართ და ეკონომიკურ კრიზისშიც ვართ და rezervebiți agar cu acum engon dachmareba rătăvire tău xarjet cu ala. Ara da cu xarjet, uș xarjet, să-i sac pentru magazin. Tău xarjet, să covid să stăm roiepși te rău. Covid să stăm roiepși. Curor epși. Tău xarjet. Naționalebși. Tău xarjet. Jigrul cartul ponci, rogurt să premieri ambops, că îmi am dulat beuri milioane gadai gadai care. Tău xarjet. Magram. Xut miliard de metri cu acum mirebuli, xut miliard de metri cu acum mirebuli am cel să cei ideal mirebuli tor miliard de metri, uzaert cel și am xut miliard de ani. Გამოყვეს რა ვინმეს რამე დაიხმარეს საწავიდა ეს ფული იცის მილიარდზე მეტი მარტო ჯანდაცვის სექტორის გაძლიერებაზეა გამოყოფილი რა გაკეთდა არათუ არაფერი არ გაკეთდა არათუ არაფერი არ გაკეთდა იგივე წინა ფრონტის წინა ხაზზე რასაც ქვია ანუ კოვიდთან მებრძოლ ექიმებს და ექთნებს თვეები არ აძლევენ და უგვიანებენ ხელფას ანუ ესეც კი ვერ მოაგვარეს ყველაზე მარტივი მოსაგვარებელი ხომ ტრენინგები ვერ ჩაატარეს დიაგნოსტირება ვერ ააწყვეს კერძო სექტორს არ მოლაპარაკება ვერ აწარმოეს რომ საწოლ ფონდი დროზე მობილიზაცია მოეხდინათ ეს კიდე ვერ არის სადაც მოведით მოведით ნუ ვერ არის გამოსავალი არის ორი მიმართულებით ჯანდაცვის მიმართულებით მოკლედ რო ვთქვა ეს არის ისევე დიაგნოსტიკის ქსელი დასერვა მთელი საქართველოსი და 3 მილიონი ქვეყანაში. Მოესწრება, რასაც მოასწრებთ, რასაც მოასწრებთ, რასაც მოასწრებთ, ის უნდა გავაკეთოთ, ხო? ეხლა გასაგებია, რომ ის 7 თვე გაშვებულია ხელიდან და უიარაღოთ ვართ, მაგრამ რაღაცა ხომ უნდა გავაკეთოთ, დღეიდან ხომ მაინც უნდა გავაკეთოთ, არა? ის რაც არ გამოგვივა. Ну, ჩაკეტო არა სექტორულ ცვლილებებზე და შეზღუდვებზე, შესაძლებელია იგივე სწავლაზე, იგივე თქვა ტრანსპორტში გარკვეულ წესებზე, მაგრამ არასრულ გაუქმებაზე. Აი, თუნდაც ის რომ ტრანსპორტის შეზღუდვა
transportul și pentru că armăm bopro, clienta cei izgul de smagrami, că vreți cu atro, e hamar și tăși de pește. Da, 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 milionian cuacanașii, șeiz lebaro, diagnosticis xeli, se aizcosro, marslat modeli gahte, soplius, șeiz lebaro, izverga, de samot milionian cuacanașii. Da, suisat gamoulin deba, COVID-i, strapat, masiul, testi leba, coela, suisat gamoulin deba, imisda Mihai, tu igatas binazem curnalep, tu igatas savat copoșium curnalep, da, se șem de. Paralelul atunda mohtes, aim ojahis xeli, ojahse kimebis xeli, sa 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 Ki realurat mi-vkhadot adamianebs da sastrapot sakhamtsipo kerzo partnerobit aem kerzo klinikebtan molaparakeba ro sad gamoiqopa es covid saqolebis atxteba mati mobilizeba imtoro ar sheileba qualgan gabneuli iqos es imtoro mtel infektsiis gavtseleba sheizleba moxtes da aemis infrastrukturuli atsqoba jandatsvis kutkhit khoro kholo ekonomikis kutkhit ai es 5 miliardi romelits miwiget da ikidan 300 milionits arari jer gakharjuli adamianebis dakhmarebaze da ისინი რო იყიდეს, ფასიანი ქაღალდები და ბანკებში დაასაწყობეს ეს ფული. Იმისი ზუსტად დახმარება ეს და იმისი ზუსტად ადამიანებამდე მიტანა, რომ გავიტანოთ ეს თვეები, რომ როგორმე გადავლახოთ გაზაფხულამდე. Და დავასრულოთ დღევანდელი გადაცემა. Მომზადება ვაქცინებით და ზამთარში და ზამთარში კი უკვე რამდენიმე კვირა ეს დეფიციტია. Არა, ერთი მონაცემი არსებობს, რომ გრიპის ვაქცინებისაც გაკეთებული, ბევრად უფრო მსუბუქად იტანს. Იმიტომ რომ თანხმედრა მაინც არ მოხდება, იმიტომ რომ ბევრად მსუბუქად იტანს COVID-19. Deficitia, eset deficitia, da, amis mobilizeba, da, zamtri sezonul istuis, zadeba, da, zalem nișnalor, ne asa, diferențial diagnostic istuis, ai special laborator, ibi sarsa, vorbim de uzdauri, adres, cu ecanaci, da, martot pilisare, coparo, gripia, subralo, tu, coronavirus, simitor, simptomatic, i tamas, vergau, ar cepte, es, ide, zalem, faptul paralizeba, mohta, es, zalem, și ai zguduat ar da cerde, ba, su, colaps, tavis, noiembrie, mohta, noiembrie, da, i treba, adreuli, noiembrie, da, nu, cu amas, zalem, seriozul ce vei face? Dar ți resurs de tici ro adamieni da odnoți am uaholet să am să cușe arunda mă ușua. Da ariți mas corona axtu raimes cu virusi este niște nostru. Tamaze, tu realuri surati ar vicit, ho? Madlova, na Sergo Gatsema, și mona cilu, ești sergo ce hladze strategia, ama șenebis, ertirti lideri, ochonist, umarim, memo, mol, șehodram, degem, știu.